Scholar რომელიც 20 წელია კერძო სახლშია განთავსებული შესაძლოა დაიხუროს დიოკნესის საჯარო სკოლაში სადაც 80 მოსწავლე სწავლობს ერთადაა ბიბლიოთეკა და საკლასო ოთახი სამასწავლებლო და კომპიუტერების კაბინეტი უცხოელი პედაგოგის აგენტმა კი ინგლისური სპეციალისტი იმიზეზით არ მიიყვანა რომ სკოლაში არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია არ გაერცელებინა Barneulis municipalitetis sopel ახალი დიოკნისის საჯარო სკოლა შესაძლოა დაიხუროს. ორსართულიანი სახლის მეპატრონე, სადაც სკოლაა განთავსებული, ფარტის დაბრუნებას ითხოვს. უკვე 20 წელია სოფლის ახალგაზრდობა გაუსაძლის პირობებში სწავლობს. ფარტის სიმცირის გამო დღის განმავლობაში საგაკვეთილო პროცესი ორ ეტაპად ტარდება. სკოლის პედაგოგები დისკრიმინაციულ პირობებზე საუბრობენ და პრობლემის გადაჭრას პრეზიდენტს თხოვენ. ჩვენ რომ ახლა ვნახულობ ტელევიზიით, როცა იხსნება ხან განათლების მინისტრი არის, ხან კიდე ბატონი პრეზიდენტა სკოლებსნის ჩვენი ბავშვების მდგომარეობას რომ უყურებთ ესე იგი ჩვენი ბავშვები დისკრიმინაციის პირობებში სწავლობენ და რა თქმა უნდა ეს მიუღებელია. თუდი პირობაა იმისა რომ აი სულფასონა წარიმართოს აღზრდილობის პროცესი. წეს უკვე ამ ოთახში დაიწყეს ქვეწარმავლება შემოსვლა. შენობას დაზიანებული აქვს ფანჯრები და ჭერი. სასკოლო ინვენტარი კი შეიძლება ითქვას საერთოდ არ არსებობს. ერთ-ერთ კლასში დაფისნაცვლად კარზე წერენ. პედაგოგები ამბობენ, რომ მეზობელი სოფლის აზერბაიჯანელ მოსწავლეებს ქართულ სკოლაში სწავლის სურვილი აქვთ, თუმცა არსებული პირობების გამო ამაზე უარს ამბობენ. ტერიტორიის სიახლოვის გამო, რადგან მეზობლობთ და გვაქვს კარგი ურთიერთობა, ქონიათ სურვილი. მაგრამ როდესაც უკვე სკოლა ნახეს, უარსაც ხდებიან ამის გამო. ასეთი პირობების გამო გვიჭირს გაკვეთილების სწორად ჩატარება და როგორც საჭიროა, ისე გაკვეთილის მიმდინარეობა და ამიტომაც ჩვენს პრეზიდენტს უმორჩილესად ვთხოვთ, რომ აგვიჩენონ სკოლა და გვაჩუქოს ბედნიერება. ბარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი ამბობს, რომ პრობლემა მისთვის ცნობილია და სკოლის მშენებლობა რამდენიმე თვეში დაიწყება, თუმცა პედაგოგებსა და მშობლებს დაპირებების აღარ შეერათ. ვიშიც მქონდა მინისტრის მოადგილესთან, განათლების მინისტრის მოადგილესთან შეხვედრა, ასევე განათლების აპარატის უფროსთან, ჩვენ და სკოლის პედაგოგები ერთად შევხვდით მათ. დეტალურად იყო განხილული ამ თემის გადაჭრის გზები და იქნა გადაწყვეტილება მიღებულიო პირველი პროექტი, რომელიც დაფინანსდება ბარნეულის განათლების სისტემაში, ეს იქნება დიოკნესის სკოლის მშენებლობა. დაპირებების მეტი არაფერი არ სრულდება, ყოველი არჩევნების წინ დაპირება კი ბატონო იქნება, მაგრამ როცა მოდის ეს პერიოდი რომ დაგაკეთდეს, გაყენულია ყველაფერი აბსოლუტურად. პროექტი უკვე არსებობს. დააფინანსებს თუ არა სახელმწიფო 300 000 ლარის ღირებულების მშენებლობას ჯერჯერობით უცნობია.